გაგრძელებთ ანი კავთარაძესთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება საღამომშვიდობის ანი მადლობა თქვენი დროისთვის. საღამომშვიდობის. Am pierdut rikshi, gânsco ai bolii situația, găcuș mei bolii s-au bimat strâmt, cu jandot sistemul de datori torat, sâtul funcțeșe, ba, ce dar e bitoris năcle bie, ștăm tân mi-mar te bitu idrei, cu totul te ștăm ișem tvoși, ma gram, datori to gazer dili, ojax se kime bis, utchita pacti urat nuzvarzi arian, nu sâdă zvoi bire gurt sâmbobe, real urat cu at protocol iom ei cei, sau la or mustar vasaci, e kimis mokit cu așeț plis toara surat, da gân muhtis tuis, cu anișe pasă bitra arisaci, rod gres real urat surat. Robinazem kurnaloba miwiqot efektivanat adekvaturat. Მოგესალმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ საკმაოდ მძიმე მდგომარეობა გვაქვს ეპიდემიოლოგიური ვითარების თვალსაზრისით, რაც როგორც პროგნოზირებით აისახა კიდევაც პირველადი ჯანდაცვის რგოლზე. Პირველ რიგში პროგნოზირებით, რომ აისახებოდა პირველადი ჯანდაცვის რგოლზე და დღეს ისინი მუშაობენ გულისხმობ ოჯახის ექიმებს და პირველადი ჯანდაცვის რგოლის წარმომადგენლებს კრიტიკულ ზღვარზე. Პირველ რიგში ყოველთვის შესამჩნევია ხოლმე, როდესაც ადამიანები ინფიცირებული ადამიანები დახმარებას ეძებენ სოციალურ ქსელებში სხვადასხვა სამედიცინო ჯგუფებში და დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ყავს ასეთი მით უმეტეს როდესაც მთელი ამ პანდემიის მანძილზე მიეჩვია საზოგადოება გარკვეულწილად რომ დადასტურების შემდგომ ინფექციის დადასტურების შემდგომ მათ უკავშირდებოდა ოჯახის ექიმი და ისინი მართავდნენ ხოლმე ამ შემთხვევაში დელეგირება ასე ვთქვათ გადაცემა გარკვეულწილად მართვის სადავეების ოჯახის ექიმებისთვის შეამსუბუქებს რა თქმა უნდა ზოგადად დატვირთვას ონლაინ კლინიკის ექიმებზე და ოჯახის ექიმებზე მაგრამ როგორც ვისმენდი სიუჟეტს შესაძლებელია ეს საკმარისი არ იყოს რა თქმა უნდა იმიტომ რომ თავად მედპერსონალიც არის ინფიცირებული და ყოველდღიურად მათ რიგებს უფრო და უფრო მეტი ადამიანი ემატება კი ბატონო რა არის საჭირო რომ თქვათ ადეკვატური ეფექტიანი ინფორმაცია მიიღოს პაციენტმა ამ შემთხვევაში ჩვენ რამდენიმე დღის წინ კორსებს წინაკვირაში მოვისმინეთ რომ გარკვეული ვიდეორგოლების დამზადდებოდა სახში მართვის ასე ვთქვათ კოვიდ ინფიცირებულებისთვის და ეს საინფორმაციო კამპანიაში სახელმწიფო მიმართულებით იქნებოდა უფრო აქტიური ხომ არ იქნებოდა ეს განმუხტვის ერთ-ერთი გზაც რომ ადამიანებს ჰქონდათ მეტი ინფორმაცია მათ შორის სახელმწიფოს ჩართულობიდან გამომდინარე დიახ, ცალსახად შესაძლებელია ეს ყოფილიყო განმუხტვის საშუალება, მაგრამ ამ ტიპის ვიდეორგოლები, საინფორმაციო რგოლები უნდა დამზადებულიყო ბევრად უფრო ადრე, როდესაც ჩვენ ვიყავით მოლოდინის რეჟიმში ახალი შტამის დაფიქსირების, ასე ვთქვათ, ქვეყანაში და დღეს ვხედავთ მათ შორის დაანონსების შემდგომაც მსგავსი საინფორმაციო კამპანია არ წარმოებულა, არ გადამზადებულან ოჯახის ექიმები, რომლებთანაც მოხდა გადაბარება, ასე ვთქვათ, პაციენტების და ფაქტობრივად სახელმწიფომ არ გადადგა ქმედითი ნაბიჯები იმისთვის რომ მოემზადებინა ასე ვთქვათ ფონი ქვეყანაში როგორც საზოგადოების ინფორმირების თვალსაზრისით ასევე მედპერსონალის მომზადების თვალსაზრისით ამიტომ მე არ ვიცი რა შედეგს გამოიღებს სამომავლოდ როდესაც ჩვენ საუბრობთ ვიდეორგოლების დამზადებაზე როდესაც ქვეყანაში გვაქვს 26000 ახალი ინფიცირებული გვაქვს ახალი ინფექციების შემთხვევები. ანუ ძალიან მაგარი მაგრამ აპლიკაციის დამზადების მაგალითები გვაქვს, რომელიც ნუ ეხა აღარ გამოგვადგება, მე მწვანე პასპორტის ეგრეთ წოდებული რეგულაციას გულისხმობ, რომელიც ვალდებულება წარმოადგენს აღარ არის ამ კომპონენტის შეფასებაც მინდა გთხოვოთ. მეორე ნაწილიც არის აქ, რომ ზოგიერთი ადამიანი ამბობს სფეროს ექსპერტი, რომ ინფორმით და ფორმითაც იყო მწვანე COVID პასპორტები ეგრეთ წოდებული, არ იყო უბრალოდ ეფექტიანი და შესაბამისად მისი მოხსნაც შეიძლება და ამ რეგულაციის გაჩერება. Diac, ინფორმით, რა ფორმითაც იქნა მიღებული თავდაპირველად წვანე პასპორტები, იყო აბსოლუტურად მიუღებელი და ჩვენ ვაპროტესტებდით ამას, ვინაიდან ის შეიცავდა აბსოლუტურად არაადეკვატურ კომპონენტებს, განსაკუთრებით ეს ეხებოდა რა თქმა უნდა უვადობას წვანე პასპორტის და მაშინვე პირველივე ეტაპზე იყო აღნიშნული პასპორტები შესაძლებელი მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ომიკრონის მასობრივი გავრცელება მოხდა, ასეთი ფორმით წვანე პასპორტის არსებობას არანაირი აზრი აღარ ჰქონდა. თუმცა რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო, რომ გარკვეული კრიტერიუმები შეცვლილიყო და მას ეარსება და თავისი ფუნქცია შეესრულებინა. ოღონდ დასაწყისშივე განწირული იყო აღნიშნული პროექტი და ამას ჩვენ პროგნოზირებდით ყოველთვის.
მადლობა. Და სამწუხაროა ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა ამ ყველაფერში, ჩვენი თანხები დაიხარჯა და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა გამოუსადეგარი და საზიანოც კი შეიძლება ითქვა საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის. მადლობა, მანიკა ავთარაძე იყო ჩვენი სტუმარი, ანესთეზიოლოგ-რეანიმატოლოგი, ვემშვიდობებით.